მოგესალმებით ძმებო დებო დიდება უფალს. შეგვეწიოს უფალი მამა ძე სულიწმინდა დილა მშვიდობისა. დიდება უფალს. შეგვეწიოს უფალი მამა ძე სული. ვთქვათ დილის ლოცვები. ლოცვები თუ გადაგვარჩენთ, თორე ამ კაცების საშველი არ არის და ჩვენი დედამიწის ამდენი უღმერთობით. ნინო მადლობა დაო. ნინოს ლოცვა. მადლობა ღმერთო. ძაღლებს უფრო მეტი უფლებები აქვს ჩვენ ქვეყანაში. ჩვენი სახელით რომ ალამაზებ ცხოვრებას შენ სასაულ მშვენიერ გარემოს. მადლობა ღმერთო ჩვენისთვის, ჩვენი სახელისთვის, ჩვენი სულისთვის. მადლობა მზეო სითბოსთვის და რომ გვავსებ შენი მჭრეტელი სხივებით, სიცოცხლით, მადლით და ნათებით მზეო მადლობა, მადლობა მთვარეო, იდუმალ შენსას მადლობა. გარდამავალი ნათები დაკლებით მატებით დროში მადლობა შენ, მადლობა ქარო გაიყოლე დარდი, როგორც მოგესურვება ისე მოქმედებ, არჩევ კარგს ავს ნაწილაკება წმენდა ასუფთავებ გარემოს მშიდ ჰავას გრიგალად ხარ ამისთვის მადლობა, მადლობა ცეცხლო ფერისთვის. იცი გარჩევა ნაკლოვანების და ადამიანებს აერთიანებ ალო მადლობა, წყალო მადლობა ნამისთვის, ცვარისთვის, ხელპირის გრძნობისთვის, წყობისთვის, მოწესრიგებისთვის მადლობა წყალო, მადლობა დედა მიწაო რომ გამყარდი, ცაში განთავსდი ჩვენი გზები ხარ, ჩვენი საზრდო ხარ, მიწაო მადლობა ბარაქაზე, სიმწვანაზე, მოსავალზე, სურნელად გვეფხვევა შენი ნაყოფი, იმედი გვეძლევა, მადლობა, მადლობა, მიწაო მადლობა, მზეო მადლობა, ქარო მადლობა, მთვარე ხარ მადლობა, ნინო მადლობა დაო, დიდება უფალს. ფსალმუნი პირველი. ნეტარ არც კაცი, რომელი არა მივიდა ზრახვასა უღრმთოთასაო, უღრმთოთა ზრახვაო. გესმით, პირველი ფსალმუნით ამით იწყება. და გზასა ცოდვილთას არა დადგა და საჯდომელსა უჯულოთას არა დაჯდა, არამედ სჯულსა ღმრთისას არს ნება იმისი და სჯულსა მისა ზრახავն იგი დღე და ღამე და იყოს იგი ვითარცა ხე დანერგული თანაწარსადინელსა წყალთასა, რომელმან გამოსცეს ნაყოფი მისი ჟამსა თვისა და ფურცელნი მისი არა დასვივენ და ყოველივე რა ის ყავს წარემართოს მას. არა ესრე უხდონი, არა ესრე არამედ ვითარცა მტვერი, რომელ აგავის ქარმან პირისაგა ქვეყანისა. ამისთვის არა აღდგნენ უხდონი სასჯელსა, არცა ცოდვილნი ზრახვასა მართალთასა, რამე თუ უწყის უფალმან გზა მართალთაი და გზა უღრმთოთაი წარწყმდეს. წარწმენდილი იყავით ყველა უღმერთოებო დედამიწის ზურგიდან. ამინ. ფსალმუნი მესამე. რა ვახარ ძამია? ღმერთმა გარეთ. კიდევ კიდევ? ჰა? წაწვიდებე კიდევ. ხო, ჯერ სადა ხარ? ჯერ სადა ხარ? ეგენი გაწყვიტა შავმა ჭირმა. გამოგიგზავნე. გამოგიგზავნე ძამია, კი. ფსალმუნი მესამე. ღმერთო, რად გამრავლდეს მაჭირვებელნი ჩვენნი და მრავალი აღდგეს ჩვენზე და მრავალთა რქვან სულსა ჩვენსა არ არის ცხოვრებაი მათი ღვთისა მიერ. ხოლო შენ ღმერთო მწე იყავ ჩვენი დიდება შენდა და ასამაღლებელ თავისა ჩვენისა. ხმითა ჩვენითა უფლისა მიმართ ღაღად ხავ და შესმა ჩვენი მთით წმინდით მისით დავწევ და დავიძინე და განვიღზე რამე თუ უფალი მწე მეყო. არა შემეშინოს მე ბევრეულისაგან ერისა, რომელთა იგი გარე მოგვიცვეს. აღდექ უფალო, გვაცხოვნე ღმერთო ჩვენო, რამე თუ შენ დასცენ ყოველნი რომელნი გვემტერნეს ჩვენ ამაო, კბილნი ცოდვილთანი შენ შეხმუსრე. ამინ უფალო, შემუსრე ყველა ცოდვილი კბილი. უფლისაი არს ცხოვრებაი დაერსა შენსა ზედა არც კურთხევაი შენი. გვიკურთხე ქალაქი, გვიკურთხე ქუთაისი, გვიკურთხე საქართველო. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. ფსალმუნი მეექვსე. უფალო, ნუ გულის წყრომითა მამხილებ, ნუცა რისხვითა შენითა მსწავლი, მიწყალე ღმერთო, რამე თუ უძლურ ვარ, გამკურნე, რამე თუ შემიძრწუნდა ძვალნი და სული ჩემი შეწრწუნდა ფრიად და შენ ღმერთო ვიდრემდის მოიქეც უფალო იხსენ სული მაცხოვნე წყალობისა შენისასა, რამე თუ არ არს ვინ სიკვდილსა შინა მოგიხსენო შენ, ანუ ჯოჯოხეთ შინა ვინ აღგიარო შენ, დავშვერით სულთხუმითა დავბანო მარად ღამეს ხედარი, ცრემლითა ჩემითა სარეცელი ჩემი დავალთო. განრისხა გულის წრომითა თვალი განვკვთი ყოველთა ზედა მტერთა ჩემთა, განგვეშორენი ჩვენგან ყოველნი მოქმედნი უიჯულოებისანი, რამე თუ შეესმა უფალსა ხმაი ტირილისა, ისმინა უფალან ვედრებისა ჩვენისაი, უფალვან ლოცვაი ჩვენი შეიწყნარა, სცხვენოდნენ და შეწუნდნენ ყოველნი მტერნი ჩვენნი, მართლ უკუნ იქ ზედა რცხვენოდნენ ფრიად და სთუად. დიდება მამასა და ძესა წმინდასა სულსა. ფსალმუნი მერვე. უფალო ჩვენო ვითარ საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა, რამე თუ ამაღლდა დიდად შვენიერებაი შენი ზესკნელსათა, პირითა ყრმათა ჩვილთა მწოვართაითა დაამტკიცე ქებაი მტერთა შენთათა, რაითამსა დაიხსნა მტერი და შურისგებელი, რამე თუ ვიხილე ცანი ქმნულნი თითთა შენთანი, მთვარე და ვარსკვლავები რომელ შენ დააფუძნე, რაი არს კაცი, რამე თუ მოიხსენე მისი, ანუ ძე კაცისაი, რამე თუ მოხედავ მას, დააკლე იგი მცირედ რაიმე ანგელოზთა, დიდებითა და პატივითა გვირგვინოსან ჰყავ იგი და დაადგინე იგი ზედა ქმნულსა ხელთა შენთასა, ყოველივე დაამორჩილე ქვეშ ფერხთა მისთა. ცხოვარი და ზროხაი ყოველივე მერმეცა და პირუტყვნი ველისანი, ფრინველნი ცისანი და თევზნი ზღვისანი, რაოდენი ვლენან ალაგებსა მას ზღვათასა. უფალო ღმერთო ჩვენო, ვითარ საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა, დიდება მამასა და ძესა წმინდასა სულსა. მადლი გადმოგვაფარე უფალო ჩვენ ქვეყანას, ჩვენ ქუთაისს, ჩვენ საქართველოს, ჩვენ აიას. ფსალმუნი მეთორმეტე. ვიდრემდის ღმერთო დამივიწყებ სრულიად, ვიდრემდის გარე მიიქცევ პირსა შენსა ჩვენგან, ვიდრე ვისვის დავიხსნე ზრახვანი სულსა ჩვენსა და სალმობანი გულსა ჩვენსა დღე და ღამე, ვიდრემდის ამაღლდებოდეს მტერი ჩვენი ჩვენზე და მოიხილე შეგესიმენ ჩვენი ღმერთო ჩვენო, განანათლენ თვალნი ჩვენი, ნუ უკვე დავიძინო სიკუდით, ნუსა და თქვას მტერმან მრე ვეყავ მას, მაჭირვებელნი ჩვენი იხარებდნენ შე თუ ვიძრა, ხოლო ჩვენ წყალობასა შენსა ვესავთ, იხარებდეს გული ჩვენი მაცხოვარებითა შენითა,. ვუუგალობდეთ უფალსა კეთილის ყოფილსა ჩვენსა და ვააქებდეთ სახელსა ღმრთისასა მაღლისასა. ამინ. გვიკურთხე უფალო ქალაქი, მოგვაშორე ბოროტება, უზნეობა, ჩათლახობა, არამზადობა, ყველაფერი ღმერთო. ფსალმუნი მე-14. უფალო, ვინ დაეშენოს კარავსა შენსა? ვინ არის შენი ღირსი უფალო? ანუ ვინ დაემკვიდროს მთასა წმინდასა შენსა? რომელი ვიდოდის უბიწო და იქმოდეს სიმართლესა და იტყოდეს ჭეშმარიტსა გულსა შინა თვისა, რომელმან არა ზაკვა ენითა თვისითა და არცა უყო მოყვასა თვისა ბოროტი და ყვედრევაი მახლობელთა მისთა ზედა არა მოიღო, შეურაცხ არს მის წინაშე უკეთური, ხოლო მოშიშთა უფალსა ადიდებს, რომელი ეფუსოს მოღვასა მისა და არა ესრუოს, ვერცხლი მისი არა მის აღნადგინებად და ქრთამი უბრალოსა ზედა არა მოიღო, რომელმან ყოს ესე, იგი არა იძრას მარადჟამს. ამინ. ამინ უფალო. ამინ. ვერცხლი მისი არა მის აღნადგინებად არასოდეს უფალო. ფსალმუნი. შენი ჩვენ ამ და რა იპოვე ჩვენთანა სიცრუე, რაით არა იტყოდეს პირი საქმესა კაცთასა, სიტყვათათვის ბაგეთა შენთა ისა, დავიცვენ გზანი ფიცხელნი და ამტკიცენ ფეხნი ჩვენნი ალაქთა შენთა. ამინ. რაით არა შეგვიბრკუმენ სვლანი ჩვენნი ბოროტმა. ღაღავთ ყავ რამე თუ ისმინე ღმერთო ჩვენი, მოყავ ჩვენ და ყური შენი და ისმინე სიტყვათა ჩვენთაი. საკვირველ ყავ წყალობაი შენი, რომელი იხსნი მოსავთა შენთან ღვთომთაგან, მარჯვენისა შენისასა. დაგვიცევ ღმერთო ვითარსა გუგაი თვალისაი და საფარველსა ფრთეთა შენთასა დაგვიფარე. პირისაგან უღრმთო თაისა, რომელი გვაჭირვებდეს, მტერთა ჩვენთა სული ჩვენი მოიცვეს და ცმელი შეიყენეს. პირი მათი იტყოდა ამპარტავნებასა, განგვაგდეს და წესერა მოგვიცვეს. თვალნი მათი ყვნეს დადრეკილ ქვეყანად, შეგვრაცხეს, ვითაცა ლომი გამზადებული ნადირსა და ვითაცა ლეკვი ლომისაი. იყოფებინ რაი ფარულთა, აღდე ღმერთო უსწრვე მათ და დააბკოლენ იგინი და იხსენ სული ჩვენი უღრმთოთაგან מחვილითა შენითა, მტერთაგან ხელისა შენისათა უფალო, მცირეთაგან ქვეყანით მიმოდაყვნენ იგინი ცხოვრებასა მათსა და საიდუმლოთა შენთაგან. რამე თუ აღივსო მუცელი მათი განძღე შვილებითა და დაუტევეს ნეშტი ყრმათა მათთა, ხოლო ჩვენ სიმართლითა ვეჩვენოთ პირსა შენსა, განვძღეთ გამოჩინებასა დიდებისა შენისა ღმერთო. ამინ. დიდება მამასა და ძესა. გაწყვეტა და აქ ჯანდაბა თქვენ მათხოვრებო და ვინცკენ გაგიშვათ არ ეღირსოს განათებული მზე მის მოდგმას, ვინც თქვენ აგიშვათ ჩემ ქვეყანაში ადამიანებზე მეტი უფლებები რომ მიეცით, მომოგყვეთ უკან. ამინ. ასე კნაოდეთ თქვენი მოდგმა დამპლებო. აპარპაშეთ ცხოველები ადამიანზე მეტად, წყეულები იყავით სამარადისო დამპლებო. ფსალმუნი 22. უფალი არც მწყემსი ჩვენი და ჩვენ არაი გვაკლდეს. ადგილსა მწვანმილსა მან დაგვამკვიდრა ჩვენ, წყალთა ზედა განსასვენებელთასა გამოგვზარდა ჩვენ. მოაქცია სული ჩვენი და გვიზღოდა ჩვენ გზათა სიმართლისათა სახელისა ღმრთისასა. ვიდოდით ღა თუ შორის აცილთა სიკვდილისათა, არა შეგვეშინოს ბოროტისაგან რამე თუ შენ ჩვენთანა ხარ. კვერთხმან შენმან და არგანმან შენმან ამათ ნუ გეშინის ქცეს. განმზადე წინაშე ჩვენსა ტაბლაი წინაშე მაჭირვებელთა ჩვენთა, განაპოხე ზეთითა თავი ჩვენი და სასურმელმან შენმან დააგვათრო ვითარცა ურწყულმან წყალობაი შენი უფალო თანამავალ ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩვენისათა დამკვიდრება სახლსა ღმრთისასა განგზობასა დღეთასა. ამინ. გოდება მთავრობას სულწახთენილებს. ფსალმუნი 51. ყველა მოღალატეებო წყეულები იყავით სამარადისოდ. ყველა, ვინც ქვეყნის სათავეში ხართ, გამყიდველები ხართ 99 100-დან. ეშმაკს ემსახურებით, სიტყვით თქვენ არ გესმით. საქმით თქვენ არ გესმით. ბოროტებაა თქვენი საქმე და ფულის მოხვეჭა. რას მიიღებთ, აგერაც შეხედავთ, აგერ რა. წმინდანები დაიბანენ თქვენ სიხში ხელებს, წაიკითხეთ კარგად ლოცვები. დიდება უფალო შენ სახელს. ფსალმუნი გოდება 51. რადმე იქადინ უკეთურებითა ძლიერი, ძლიერებო დამპლებო იქადნით უკეთურებითა, უჯილოებას მარა დღე ჩათლახებო, ცოდვას დღე ყოველ დღე ამრავლებ დამპლებო. სიცრუესას რახავს ენაი თქვენი ვითარცა მახვილი, აღლესული გყავთ თქვენ ზაკვაი, ჩათლახობაი, ბოროტებაი, შეიყვარეთ სიბოროტე უფროი სახიერებისა და სიცრუე უფროი სიმართლისა სიტყვისა. სად არის შენი 100 ქარხანა, ბიძინა? შეიყვარე სიცრუე უფროი სიმართლისა სიტყვისა. აი რა გაქვს შენ შეყვარებული, ყველა ასეთი მატყუარები არიან ეგენი ხალხო. მაგენისთვის დაჯერება არ შეიძლება, მაგენის ღმერთი არის ფული, გაიგეთ ეგ. რამდენჯერ უნდა მოგვატყუილონ? საკუთარ თავს ატყუილებენ და ცოდვები არიან თორე. აგერ რა ფსალმუნი არ ამბობს მაგას? შეიყვარეთ სიბოროტე უფროი სახიერებისა და სიცრუე უფროი სიმართლისა სიტყვისა. სიცრუე არ არის 100 ქარხანა, სად არის ერთი ქარხანა მაინც მანახე. დიდება უფალს. ფსალმუნი 51. შეიყვარეთ თქვენ ყოველი სიტყვაი დაქცევისაი და ენაი მზაკვარი, მზაკვარი ენა არა გაქვთ თქვენ ბიჭო? ინვესტიცია და ამოგიწყდეთ ინვესტირებული ოჯახები ყველას დამპლებო არაბებს და პაკისტანელებს რო გისახლებთ, წყეულები იყავით თქვენი ინვესტიციები სამარადისო ჯოჯოხეთში კონესაში იყავით სამარადისო ჯოჯოხეთში დამპლებო. შეიყვარეთ თქვენ ყოველი სიტყვაი დაქცევისაი და ენაი მზაკვარი ინვესტიცია. ჩათლახებო ამისთვის დაგამხვათ თქვენ ღმერთმან სრულიად ამინ. აღფხუროთ და განგხადოთ თქვენ საყოფელთაგან და ძირნი თქვენი ქვეყანი ცხოველთაით ამინ. იხილონ მართალთა და შეეშინოს და მასე და იცინოდიან და თქვან აჰა ესე რა, რომლებმა არა ყვენ ღმერთი მწე მისა, არამედ ესვიდნენ ისინი სიმრავლესა სიმდიდრისა. 60 მილიონერი ხართ, გონია თქვენ საცოდავებო თქვენ. რა უნდა ოლიმპიურ ჩემპიონს პარლამენტში, მაგან რკინები უნდა ათხრიოს, მას შობელძაღმა რა უნდა პარლამენტში? ვაი თქვენ პატრონს რა მოგივიდეთ, რა უნდა მოდელიორს თბილისის მერად ტრუსიკით რო იყო წამოწოლილი დაგავიწყდათ, ვაი თქვენ პატრონს თქვენსას. არამედ ესვიდა იგი სიმრავლესა სიმდიდრისა მისისა და განძლიერდა იგი ამაობითა თვისითა. ხოლო ჩვენ ვითარცა ზეთისხილი ნაყოფიერი სახლსა ღმრთისასა ვესავ ჩვენ წყალობასა ღმერთთასა. გაღიაროთ შენ უფალო რამე თუ ჰყავ და დაუთმო სახელსა შენსა რამე თუ ტკბილ არს წინაშე წმინდათა შენთა. თქვენთვის არ არის ეს 10 მცნება თქვენ საცოდავებო? მე ვარ უფალი ღმერთი შენი და არა იყვნენ შენდა ღმერთნი უცხონი ჩემსა გარეშე. არა ჰქმნე თავისა შენისა კერპი არცა ყოველივე მსგავსი რაოდენი არც ცათა შინაზე და რაოდენი არც ქვეყანასა ზედა ქვე და რაოდენი არც წყალთა შინა ქვეშე ქვეყანისა, არა თაყვანი ისცე მათ, არა მსახურებდე მათ. თქვენ დოლარს ემსახურებით საცოდავებო. ხო ისი ჯოჯოხეთი რო არსებობს, მილიონი ვიდეო არის. ჯოჯოხეთზე რო ყვებიან და სამოთხეზე და ვერ გამართლდებით აქ თქვენი ძღნერის ჭამით. არა მოიღო სახელი უფლისა ღვთისა შენისა ამაოსა ზედა. მეოთხე მოიხსენე დღე იგი შაბათი და წმინდა ყავ. ექვს დღე იქმოდე და თქვენ ყოველი საქმე შენი, ხოლო დღე იგი მეშვიდე შაბათი არს უფლისა ღმრთისა შენისა მეშვიდე დღე. პატივი ეცი მამასა შენსა და დედასა შენსა და კეთილ გეყო შენ და დღეგრძელ იყო ქვეყანასა ზედა. მეექვსე არა კაცკლა, არა იმრუშო, არა იპარო, არა ცილის წამო მოყვასა შენსა ზედა წამებითა ცრუითა. არა გული გითქუმიდეს ცოლისათვის მოყვასისა შენისა, არა გული გითქუმიდეს სახლისა მოყვასისა შენისა, არა ყანისა მისისა, არცა მონისა მისისა, არცა მხევლისა მისისა, არცა ხარისა მისისა, არცა კარაულისა მისისა, არცა ყოვლისა საცხოვრლისა მისისა, არცა ყოველი რა იყოს მოყვასისა, არა გული გითქუმიდეს. და თქვენ ბიჭო, ჩვენი დედები სანაგვებში საჭმელს ეძებენ. თქვენ ხო არ გონიათ გაპატიებთ მაგას ღმერთი, ისე გაგვიმარჯვებს ჩვენ მართლებს. ფსალმუნი მესამოცე, სადიდებელი უფლისა. შეისმინე ღმერთო ვედრებისა ჩვენისაი, მოჰხედნე ლოცვასა ჩვენსასა, კიდითგან ქვეყანით შენ და ღაღად ყავ მოწყინებისა გულისა ჩვენისა, კლდესა ზედა აგვამაღლე გვიძღოდე ღმერთო და იყავ ჩვენ და სასო გოდოლ მტკიცე წინაშე პირსა მტერისასა. დავიმკვიდროთ საყოფელთა შენთა მარადჟამს, დავეფაროთ საფარველსა ფრთეთა შენთასა. რამე თუ შენ ღმერთო ისმინე ლოცვათა ჩემთაი და ეს მკვიდრობაი მოშიშდა სახელსა შენისა. დღითი დღე შესძინე მეუფესა წელიწადნი მისნი, მიდღენდე ნათესავითი ნათესავა. დაადგრების მარადჟამს წინაშე ღმერთსა, წყალობაი და ჭეშმარიტებაი მისი, ვინ გამოიძიოს იგი, ესრეთ უგალოვდეთ სახელსა მარადჟამს ღმერთთასა და მიხსნეთ ჩვენ ლოცვანი ჩვენი დღითი დღე. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალჟამიერ. ფსალმუნი 6-6. ცოდვა არ მოგცდეთ ოჯახებში ყველა მოღალატეებო ღმერთისა. ღმერთო შეგვიწყალე და გვაკურთხე, გამოაჩინე პირი შენი ჩვენ ზედა და გვიწყალე ჩვენ. ცნობად ქვეყანასა ზედა გზაი შენი და ყოველსა თესლებსა შორის მაცხოვრებაი შენი. გაღიარებთ შენ ღმერთო, გაღიარებ შენ ერი ღმერთო. მხიარული იყვნენ და იხარებდნენ თესლნი, რამე თუ განსაჯნე ერნი სიწმხვევი და თესლებსა ქვეყანასა ზედა უძღოდი. აღგიარებდე შენ ერნი ღმერთო, აღგიარებდე შენ ერნი ყოველნი, ქვეყანა მან გამოსა ნაყოფი თვისი. გვაკურთხე ჩვენ ღმერთო, ღმერთო ჩვენო, გვაკურთხე ჩვენ ღმერთო, გვაკურთხე ქალაქი ჩვენი ღმერთო, აია ჩვენი ქუთაისი ჩვენი აკურთხე უფალო. გვაკურთხენი ჩვენ ღმერთო და ეშინოდნენ შენგან ყოველთა კიდეთა ქვეყანისათა. ამინ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. აწ და მარადისა მრავალჟამიერ. გვიკურთხე უფალო ქალაქი, გვიკურთხე უფალო ქვეყანა საქართველო ღმერთო. 9-9 უკუღმა მოვიდეს თქვენთან ყველაფერი. სულ წახდენილება. ღაღადებდით ღმერთსა ყოველი ქვეყანაი, ჰმონებდით უფალსა სიხარულით, შევიდოდეთ მის წინაშე მხიარულებით,. და უწყდეთ, რამეთუ იგი თავადი არც ღმერთი ჩვენი, მან შეგვქმნა ჩვენ და არა ჩვენ, ხოლო ჩვენ ვართ ერი მისი და ცხოვარნი, სამწყსოისა მისისანი. შევიდოდეთ ბჭეთა მისთა აღსარებითა და ეზოთა მისთა გალობითა. აღუვარებდით მას და ვაქებდეთ სახელსა შენსა, რამეთუ ტკბილ არს უფალი და მარად ჟამს არ წყალობაი შენი ღმერთო და თესლითი თესლამდე არს ჭეშმარიტებაი შენი. დიდება უფალო შენ სახელს. ფსალმუნი ვთქვათ, ვახ, თქვენამდე კიდე მოვა აქ ახალი ფსალმუნები. თქვენ ნახეთ, თავი სახლებიდან გადმოხტებით თავით ბეტონზე. 1 1 6. უგალობდეთ უფალსა ყოველი თესლები და აქებდეთ მას ყოველი ერი, რამეთუ განძლიერდე ჩვენზე და წყალობაი მისი და ჭეშმარიტებაი უფლისაი ჰგიეს მარად ჟამს. ამინ. ფსალმუნი 1 3 3. აქ აკურთხევდით უფალსა ყოველი ღვთისანი, რომელიც დგას სახლსა ღმერთთასა, ეზოთა სახლისა ჩვენისათა, ღამესა აღიპყრენით ხელნი თქვენი წმინდათ მიმართ და აკურთხევდით უფალსა, გვაკურთხოს ჩვენ ღმერთმან სიონით, რომელმან გვქნა ცანი და ქვეყანაი. გვიკურთხე უფალო ჩვენი ქვეყანა, ჩვენი საქართველო, შენი შექმნილია ცა და ქვეყანაი. გვიკურთხე ჩვენი იმერეთი, ჩვენი ქუთაისი, ჩვენი აია უფალო. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. 1 3 5. აღუვარებდით უფალსა, რამე თუ კეთილ, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. აღუვარებდით ღმერთსა ღმერთთასა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. აღუვარებდით ღმერთსა უფალთასა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. რომელმან გვქმნა საკვირველი დიდი მხოლოდ მან, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. რომელმან გვქმნა ცანი გულისხმის ყოფით, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. რომელმან დაამტკიცა ქვეყანაი წყალთა ზედა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. რომელმან ქმნა ნათელი დიდი მხოლოდ მან, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. მზე მფლობელა დღისა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. მთოვარე და ვარსკვლავები ხელმწიფებად ღამესა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. ხელითა მტკიცითა და მკლავითა მაღლითა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. რომელმან დასნა მეფენი დიდიდნი, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. და მისცა ქვეყანაი აიაი სამკვიდრებლად, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. სამკვიდრებლად ერისა მისისა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. რამე თუ სიმდაბლესა შინა ჩვენსა მოგვიხსენა ჩვენ უფალმან, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. და გვიხსნა ჩვენ მტერთა ჩვენთაგან, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. რომელმან მოსი საზრდელი ყოველსა ხორციელსა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. აღუვარებდით ღმერთსა ცათასა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. ბოლო ფსალმუნი 1 5 0. აქებდით ღმერთსა წმინდათა შორის მისთა, აქებდით მას სამყაროითა ძალისა მისი საითა, აქებდით მას ძლიერებითა მისითა,. აქებდით მას მრავლითა სიმდიდრითა მისითა, აქებდით მას ხმითა ნესტვისაითა, აქებდით მას ფსალმუნითა და ებნითა, აქებდით მას ბობღნითა და მწყობრითა, აქებდით მას ძნობითა და ორღანოითა, აქებდით მას წინწილითა კეთილი ხმითა, აქებდით მას წინწილითა ღაღადებისაითა, ყოველი სული აქებდეს უფალსა, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აცნა მარადის და მრავალჟამიერ კურთხეული იყვეს ჩვენი ფეხი ქართულ მიწაზე. დროებით წავედით. აქა ვარ მე ისე. კიდე.